საქართველოში ბევრი რამე მოითხოვს რეალიზებას და მრავალ რამეზე შეიძლება ლაპარაკი და უცილებელიც არის. მაგრამ ამჯერად მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო პრეზიდენტის აქციილსა და შემდეგ მის განცხადებას. მოგახსენებათ, რომ საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია მის მიერ შეწყალების ჯერ შეწყალების კომისიის მუშაობამ და შემდეგ პრეზიდენტის მიერ ამ მუშაობის დადასტურებამ საკუთარი ხელმოწერით და მას მოსთხოვეს რაღაცა რეაგირება ამაზე. მაგრამ გააკეთა ეს რეაგირება და თქვა, რომ არ ვარდგა კანონი, რომ ის უნდა შეიცვალოს, რათა ასეთი რაღაცა შეცდომები, რომელიც როგორც ჩანს მან აღიარა, რომ შეცდომა იყო, აღარ მოხდეს. მე კი მგონია, რომ ეს ასე არ არის. მე მგონია და დარწმუნებული ვარ და აშკარა, რომ სახეზე გვაქვს პრეზიდენტის მიერ საკუთარი მოვალეობის უგულებელყოფა და არ შეშლილი. მან უბრალოდ არც მიაქცია ყურადღება, ვის იწყალებდნენ, რატომ იწყალებდნენ, ვისთვის იწყალებდნენ. უნდა ითქვას, რომ პრეზიდენტ მარგველაშვილისაგან განსხვავებით ხალბატონი სალომე ნაკლებად მიმართავს ამ გზას და შედარებით ნაკლებ ადამიანს იწყალებს. ეს მისი საქმეა, როგორც ვთქვიან, და პოლიტიკის საქმეა, როგორც მას ესმის. მაგრამ ამ ვითარებაშიც კი, ესე იგი, სრული უგულებელყოფა ამბისათვის, ვის იწყალებ, რატომ, ვისთვის, რა დანაშაულისათვის, სრულად გაუგებარია. ეს მარტო ის კი არ არის, რომ მისმა სამსახურებმა იმუშავეს სრულად, არა. ეს იმასაც ნიშნავს, რომ მას მაინც არაწუხებს ის ამბავი, როგორ შეასრულებს საკუთარ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მოვალეობას. და იმაზე მიიწვევა, რომ კანონი არ ვარდა, შემის აზრით უფრო რაღაცა თედმაღლობისა და ცინიზმის გამოვლინება, ვიდრე საქმის რეალური ვითარებისა. არაფერია. რამდენკაცაც იწყალებ, იმდენკაცაც უნდა იკითხო. ვინ არის, რას წარმოადგენს, რა ჩაუდენია, რა პირობებში. ეს არის სულ, მეტი არაფერი. ამას კი ცოტა დრო შირდება და რაღაცა გულისყური და სური, მეტი არაფერი. რაც ჩვენს პრეზიდენტს არ აღმოაჩნდა და ძალიან ცუდია ეს, მაგრამ